პირველი სამედიცინო რადიოს ეთერშია სპორტული სიახლეების მიმოხილვა. მოგესალმებით ჩვენ ვერტგულ რადიოს მენელებო, პირველი სამედიცინო რადიო MDFM-ის ეთერში არის. პარასკევია დღეს და სპორტული მიმოხილვა ჩვენი დღევანდელი სტუმარი იქნება ჯომარდობის ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი დავით კაცარავა. ჩვენი თემა არის დღევანდელი ბორჯომში, სოფელში თახევში იმართება ტურნირი, მედია ტურნირი, რომელშიც MDFM-იც იღებს მონაწილეობას. მოგესალმებით ბატონო დავით. მოგესალმებით, ჯოუმარდოს ყველას. როგორ ხართ? რავი, ჯომარდულად, ძალიან სპორტულად მხნეთ, მიუხედავად იმისა, რომ წინამოსამზადებელი პერიოდი ყოველთვის ძალიან რთულია და ძალიან, ასე ვთქვათ, დიდ ენერგიას და ბევრ დროს მოითხოვს, მაგრამ ბუნებრივი არის, რომ ისეთ საინტერესო ტურნირს ვაწყობთ, რომ არ ვიშურებთ არც ენერგიას და არც დროს ამისთვის. სანამ ტურნირზე გადავალთ, მე მინდა მოგილოცოთ მართლა მოსალოდნელად, გვაქვს საქმე 2016 წელს ჯომარდობაში ევროპის თასის ერთ-ერთი ეტაპის მასპინძელი იქნება საქართველო. კი ბატონო, დიდი მადლობა, დიდი სიამოვნებით მივიღებ ამ მილოცვას და ეს დღეებია, სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან ეიფორიაში ვიმყოფები მე თვითონ, საკმაოდ მიჭირს აი ამის დაჯერება და მსიხარულის, ასე ვთქვათ, მიღება, მაგრამ ფაქტი ჯიუტი არის, წერილობითი დასტურიც მივიღეთ იმისა, რომ საქართველოს ჯომარდობის ეროვნულ ფედერაციამ მიიღო აი ამ ევროთასის ეტაპის მასპინძლობის უფლება, რომელიც ჩატარდება ბორჯომში, სოფელში თახევში, მომავალ წელს 26 მაისს 1 ივნისს. ნუ ეს, რა გითხრათ, მართლა ძალიან დიდი წარმატება არის და ევროპანას არ გააჩნია ხომ ის ფუფუნება? ხო, სამწუხაროდ არ გააჩნიათ ამის ფუფუნება, იმიტომ რომ თუნდაც იქედან გამომდინარე, რომ ბევრ ქვეყანას საწყალოსნო რესურსი ძალიან, ასე ვთქვათ, შემჭიდროვებული აქვს და არ აქვს ისე თავისუფლად, როგორც ეს ჩვენ გვაქვს. შესაბამისად, ბუნებრივია იქ ბევრ ქვეყანაში ჩატარება საკმაოდ რთული არის ასეთი ტურნირების. მაისში შედგა ჩვენი დებიუტი ევროასპარეზზე, ასე ვთქვათ, ჯომარდობაში ეროვნული ნაკრები შეიკრიბა და თქვენი გადმოსახედიდან როგორ შეაფასებთ? კი ბატონო, მოგახსენებთ ამაზეც, ეს იყო ჩვენი, ასე ვთქვათ, პირველი მომზადებული ცდა ევროპის ჩემპიონატზე, სადაც გავაგზავნეთ ახლად დაკომპლექტებული გუნდი, რომელიც ჩემპიონატამდე 2 თვით ადრე შეიკრიბა და დაკომპლექტა აბსოლუტ ახალგაზრდა სპორტსმენებით, თუმცა, ნუ რა თქმა უნდა, გამოცდილი ჯომარდელები შეურიეთ ამ შემადგენლობას იმისათვის, რომ გაეზიარებინათ მათთვის თავისი გამოცდილებები და მე ვთვლი, რომ საკმაოდ წარმატებულად ჩაიარა ჩვენ მასპარეზობამ. 21 გუნდი მონაწილეობდა 17 ქვეყნიდან ჩვენს კატეგორიაში, ანუ ყველაზე პრესტიჟულ კატეგორიაში, ეს სენიორების კატეგორია ეწოდება, სადაც ნუ 4 დისციპლინაში ვიასპარეზეთ. ქონდა, რა თქმა უნდა, შედარებით ცუდი შედეგიც, მაგრამ 18 ადგილიც კი ჰქონდა, მაგრამ რო დავიწყებ, ასე ვთქვათ, ზედა პოზიციიდან, 18 ადგილი წილად ხვდა სლალომში, ერთ-ერთ ყველაზე რთულ დისციპლინაში, რომელშიც სამწუხაროდ გუნდმა ვერ მოახერხა მომზადება წინასწარ. 16-17 ადგილი იყო დაუნრივერში, ეს არის 16 კილომეტრიანი დისტანციის, ასე ვთქვათ, დაძლევა შეუჩერებლად, 15 ადგილი ჰედ-ტუ-ჰედში, ეს წყვილთა დაშვება და ყველაზე საუკეთესო შედეგი იყო ამ შემთხვევაში გუნდურ დისციპლინაში მე-12 სპრინტი, სადაც ვეჯიბრებით დროს და სიმართლე რომ გითხრათ, ყველაზე მეტად მე-12 პოზიციაზე დამწყდა გული, წინა რაც ჩამოთვალე, ეს ამ ეტაპზე სავარაუდოდ მაინც ის მაქსიმუმი იყო რის გაკეთებასაც გუნდი შეძლებდა იმ მომზადების პირობებში, რაც ჩვენ ჰქონდა. ხოლო მე-12 პოზიცია დამწყდა ყველაზე მეტად, მიუხედავად იმისა, რომ ჩამოთვლილ შედეგებში საუკეთესო იყო, მივდიოდით ფაქტიურად მედლების დროზე, მაგრამ დასანანი მცირეოდენი შეცდომის გამო ფინიშზე, სადაც ყველაზე ფაქტიურად მარტივი მონაკვეთი იყო დასაძლევი, აი იმ შეცდომის გამო მედლების დროიდან, ანუ საუკეთესო სამეულის დროდან ამოვარდით და
გადავინაცვლეთ მე12 პოზიციაზე, მაგრამ ყველაფერმა ამან გვაჩვენა უდიდესი პოტენციალი ჩვენი გუნდის და ჩვენი ქვეყნის და ერთსაც გაგახარებთ, ჩატარდა ამავე დროს პარალელურად ინდივიდუალურ დისციპლინაში. საჯომარტო, ასე ვთქვათ, ერგომეტრი არის ესეთი სპეც სიმულატორი, ამაში ჩატარდა ევროპის ჩემპიონატი ასევე პარალელურ რეჟიმში, სადაც მონაწილეობა მიიღო 17 ქვეყანამ, 50 სპორტსმენი მონაწილეობდა ინდივიდუალურ დისციპლინაში და აქედან უკვე 2 ოქრო და 2 ბრინჯაო წამოვიღეთ, რაც ფიქრობ, რომ ასევე ცუდ შედეგად არ შეიძლება ჩაითვალოს. თუმცა, რა თქმა უნდა, მაინც ჩვენი პრიორიტეტი დარჩება აუცილებლად გუნდური შეჯიბრი, რისთვისაც უკვე კარგად მომემზადებით შემდგომ ევროთასისთვის, რომელიც საქართველოს ჩატარდება მომავალ წელს. იმედია შეცდომებზე ვისწავლეთ და რა თქმა უნდა, თავისთავად. Да, батоно, вы თქვენ აღნიშნეთ, რომ ორი თვე იყო მოსამზადებლად სულ სპორტსმენებისთვის და ჯომარდობაში რამდენია საშუალო დრო, რომ სპორტსმენი კარგად მოემზადოს. ეგეთ რა, რაც უფრო მეტი დრო შეიძლება გაატარო წყალში, მით უკეთესი არის. ანუ აქ ვერ გეტყვით, რომ დოგმატური არის ორი თვე, სამი, ოთხი, ხუთი თუ ექვსი, მაგრამ მაქსიმალური პერიოდი უნდა იყოს წყალში იმისთვის, რომ გუნდი, ასე ვთქვათ, აეწყოს სინქრონი, ურთიერთგაგება, ნავში ამ შემთხვევაში და პრინციპში ჩვენ უკვე მომავალი შეჯიბრებებისთვის გავაკეთებთ ყველაფერს იმას, რომ ჩვენი გუნდი წყლიდან არ მოვითეს მაქსიმალურად დიდი პერიოდი. შემდეგი შეჯიბრი გვაქვს ახლა ერთ კვირაში თურქეთში ევროთასის ეტაპი ტარდება, სადაც ორ გუნდს გავაგზავნით. ეს იქნება 4 კაციან კატეგორიაში შეჯიბრი და შემდეგი, ასე ვთქვათ, მაღალი რანგის შეჯიბრი გველოდება წელს. ეს არის ინდონეზიაში მსოფლიო ჩემპიონატი. ეს წლის ბოლოს იქნება. ამისთვის ჩვენ გაცილებით კარგ ფორმაში ვიქნებით უკვე. და სპორტსმენები, იგივე სპორტსმენები იქნებიან თუ შეიძლება შეიცვალოს? უკვე აი ევროთასზე იგივე შემადგენლობა წავა, რაც იყო ევროპის ჩემპიონატზე, მაგრამ რაც შეეხება მსოფლიო ჩემპიონატს, ჩვენ სექტემბერში გეგმავთ საკონტროლო, ასე ვთქვათ, შეჯიბრს, გაცურვებს, სადაც ვინც უკეთეს ფორმაში იქნება გუნდებიდან, ბუნებრივია ის გაემგზავრება უკვე მსოფლიო ჩემპიონატზე. ნაკრები უკვე სხვაზელა არის და იქ საუკეთესოები ხდებიან. რა თქმა უნდა, თუმცა ჩვენ ასე თუ ვეყრნობით საერთაშორისო გამოცდილებას და როგორც წესი აი ასეთ ტიპის შეჯიბრებზე მიდის ხოლმე გამარჯვებული გუნდი და ხშირ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ნაკრები არ კეთდება, იმიტომ რომ ჯომარდი ის დისციპლინა არის, სადაც უთქმელად უნდა გესმოდეს ერთმანეთი. შესაბამისად, ნაკრებს მეორე ჭირდება საკმაოდ დიდი დრო იმისთვის, რომ მოხდეს შეთამაშება, ურთიერთგაგების, ასე ვთქვათ, ფაქტორის ადაპტირება, ხო, თავისთავად, და ამიტომ ამის დრო როგორც წესი არ ახლმე ბევრი და საერთაშორისო პრაქტიკიდანაც გამომდინარე, როგორც წესი მიემგზავრება გამარჯვებული გუნდი. თუმცა ნახავთ, ჩვენ უკვე სექტემბრიდან ნოემბრამდე დრო გვექნება ამისთვის და შეიძლება მაინც რაღაცა პატარა კორექტირებები შევიტანოთ ნაკრებში. და ასაკით უმ არის შეზღუდული საიდან შეიძლება და თქვა, იცით რა, ახლა უკვე სხვადასხვა კატეგორიებში ტარდება საერთაშორისო ტურნირები. ყველაზე მცირე ასაკი არის, ასე ვთქვათ, 19 წლამდელების შეჯიბრი. მეორე ასაკი არის 23 წლამდე, შემდეგ მოდის, ასე ვთქვათ, სენიორები და კიდევ ერთი ასაკი დაემატა რამოდენიმე წელიწადია, ეს 40 პლუსით, ანუ ასე ვთქვათ, უკვე 40 წლის ზევით მიღწეული ასაკის სპორტსმენები იღებენ მონაწილეობას. თუმცა მათთვის არ არის შეზღუდული სენიორების კატეგორიაში ასპარეზობა, მაგრამ რა თქმა უნდა, ცოტა უკვე ფიზიკური კონდიცია ისეთი იდეალური, ხო, ისეთი აღარ არის. სპორტსმენისთვის 40 წელი უკეთებია. ბატონო, ძალიან გასახარია, გულწრფელად მიხარია, რომ ძალიან მომხრე ვარ საქართველოში თუ ნებისმიერი სპორტი ასე დაინერგება და უფრო წინდა წინ წავა. და მე მაინტერესებს, ბატონო დავით, საქართველოში ვინ და რა პირობებმა შეუწყო ხელი, რომ დამკვიდრებულიყო ეს სპორტი და საერთოდ სოფლიოში როგორ დაარსდა? Ну, ეს სპორტი, ასე ვთქვათ, 70-იანი წლებიდან იღებს სათავეს.
და პირველი ცდები, ასე თქვა, და საიდანაც დაიწყო ეს ვიეტნამის ომი, იყო რამდენიც არ უნდა გაგიკვირდეთ, ვიეტნამელი პარტიზანები ნავებს გამოიყენებდნენ მდინარეში გადასაადგილებლად, თავისი იარაღის გადასატანად, ასე თქვა, დივერსიული ჯგუფების გადასაადგილებლად, და ნუ მდინარეები ამ შემთხვევაში იყო არა 7 და წყნარი, არამედ ტალღიანი, ჩქერებიანი, ანუ ექსტრემალური, და უკვე აი აქედან დაიწყო ასე თქვა ამ სპორტის განვითარება. Ну ეს როგორც სპორტი ამ შემთხვევაში უკვე ჯომარდი პირველ ტურნირებს, მსოფლიოს ტურნირებს ითვლის 1999 წლიდან, მაშინ მოგო ჩატარდა პირველი მსოფლიო ჩემპიონატი და უკვე ამის შემდეგ ყოველ წელიწადს ტარდება მსოფლიო, ევროპა და ძალიან სწრაფად პოვა პოპულარობა ამ სპორტის სახეობამ, იმიტომ რომ დღესდღეობით ჯომარდი ყველაფერს იკეთესთან ერთად არის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და პოპულარული ტურისტული პროდუქტი, რომელიც ასე ვთქვათ მსოფლიოს უამრავ ქვეყანაში არის განვითარებული, რა თქმა უნდა, იქ სადაც მდინარეები და წყალი აძლევს სამის საშუალებას. ასე რომ საქართველოშიც ჩვენ რეალურად დავდექით ამ სპორტის და ტურიზმის სახეობის განვითარების სათავეებთან და უკვე 2003 წლიდან დაიწყეთ აქტიური განვითარება. თუმცა როგორც სპორტი, ალბათ მაინც ჯომარდი ჩამოყალიბდა, დაიწყო უფრო სწორად ჩამოყალიბება 2006-7 წლიდან, როდესაც ჩვენ დაიწყეთ სამოყვარულო ტურნირების ჩატარება. და აი ამ წლების განმავლობაში ფაქტობრივად უკვე 9 წელია ვატარებ ტურნირებს. უდიდესი პოპულარობა პოვა ჯომარდმა მოყვარულებში, როგორც სპორტის სახეობამ, და აი 2015 წელი კი აღმოჩნდა და დავთქვით თავიდანვე, რომ უნდა იყოს ის წელი, როდესაც იწყება სპორტული ჯომარდის განვითარება და შეიძლება ითქვას, რომ ძალიან იღბლიანი აღმოჩნდა ეს ჩვენი გადაწყვეტილება. იმიტომ რომ აი ამ გადაწყვეტილება მოიტანა წარმატება ევროპის ჩემპიონატზე, წარმატება იმაში, რომ მოვიპოვეთ ევროთასის ჩატარების უფლება საქართველოში, და ამას ხაზს გაუსვავ, რომ ჩვენ ფაქტიურად რამოდენიმე ეტაპს გადავახტით, ანუ გვერდი აუარეთ, ჩვენ მანამდე უნდა გვქონოდა საერთაშორისო ტურნირების ჩატარების გამოცდილება, რომელიც უნდა ყოფილიყო გაზიარებული მსოფლიო ფედერაციისთვის, მაგრამ ასე ვთქვათ, მოახერხეთ ის, რომ ჩვენ ასე ვთქვათ ამ ეტაპების გვერდისავლით მოვიპოვეთ აი ეს არაჩვეულებრივი ტურნირი, რომელიც ჩვენთვის ტრამპლინი იქნება იმისა, რომ 2016 წლიდან დაიწყოთ ბრძოლა ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატების, ანუ ეს ყველაზე მაღალი კატეგორიის ტურნირებია ჩატარების უფლების მოსაპოვებლად. 2-ი ციტყა ტურნირზე ვთქვათ, რომელიც შვიდში გამართება, სამოყვარულო ტურნირია, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ეს არის სამოყვარულო ტურნირი, რომელიც მეხუთეთ ტარდება ჟურნალისტებისთვის. ანუ ეს არის ვითიბის თასი, მასმედია 2015, ეს არის ასე ვთქვათ სახელწოდება ჩვენი წლევანდელი ტურნირის, და იგი ტარდება კონკრეტულად ჟურნალისტებისთვის. ანუ ამ შემთხვევაში არც ერთი სხვა სფეროს წარმომადგენელს არ აქვს უფლება შემოუერთდეს ჟურნალისტებს აი ამ ასპარეზობაში. ტურნირი ძალიან საინტერესო იქნება წლევანდელ წელს, ჩვენ ვამატებთ არა, მაგრამ უფრო უზრდით სირთულეს, და ეს გამომდინარე არის უკვე ჟურნალისტების მზარდი გამოცდილებიდან, რაც უკვე მათ დააგროვეს ჩვენს ტურნირებში მონაწილეობით, და უზრდით ასე ვთქვათ რისკის ზღვარს. რისკის ზღვარი ამ შემთხვევაში არის ის, რომ წყალი არის მომატებული, საკმაოდ ექსტრემალური მდინარე არის დღესდღეობით მტკვარი ჩითახევში, ბორჯომის რაიონში,
და მე ზუსტად არწმუნებული ვარ, რომ ჟურნალისტები ძალიან კარგად გაართმევენ თავს ამ დისციპლინებს, მაგრამ ამასთან ერთად უდიდეს სიამოვნებას მიიღებენ, იმიტომ რომ წარმოდგენისთვის ჩვენი აი ეს ნავი, რომლითაც ჩვენ ჩავატარებთ შეჯიბრს, სიგრძეში არის 4 მეტრი და წარმოიდგინეთ ფაქტიურად მთელი ნავის სიგრძით ავდივართ ტალღებზე. აი ესეთი წყალი არის დღეს ჩიტახევში. და შეჯიბრი ჩატარდება ორ დისციპლინაში და ჩვენ კვირას მივიღებთ გადაწყვეტილებას წყლის დონიდან გამომდინარე, მესამე დისციპლინა დავამატოთ თუ არა. ანუ ეს მესამე დისციპლინა იქნება სლალომი, ხოლო პირველი ორი დისციპლინა იქნება სპრინტი, შეჯიბრი ასე ვთქვათ საკუთარ თავთან დროზე, და მეორე დისციპლინა იქნება head to head, წყვილთა შეჯიბრი, სადაც იმართება ხოლმე როგორც წესი დაუნდობელი ორთაბრძოლები და იქ იხარჯება ყველაზე მეტად მონაწილე. მოუთმენლად ველოდები როდის გათენდება. კი ბატონო, მეც აი ამ დღეში ვარ ზუსტად. ბატონო დავით, რა მაინტერესებს, ეს ტყარი არის ტრადიციული ჩატარების ადგილი და არ განიხილება სხვა მდინარეები დავით საქართველოში? ისეთ რა თქმა უნდა, საქართველო არ არის ერთი მდინარის ქვეყანა, პირიქით საქართველოში უამრავი მდინარე გვაქვს, რომელიც ასე ვთქვათ სხვადასხვა სირთულის კატეგორიით გამოირჩევა, ანუ არჩევანი ძალიან დიდია. უბრალოდ ინფრასტრუქტურულად ეს ჩიტახევი, ეს მდინარე მტკვარი კონკრეტულად ამ ადგილში არის ყველაზე კარგად ათვისებული. ანუ მისასვლელი ძალიან კარგი აქვს, სტარტის ადგილი ბუნებრივად გამოკვეთილი არის, ფინიშის ადგილიც ეგრევე ჩანს, ხვდებით. ანუ ყველაფერი ძალიან აწყობილი არის. რა შეიძლება სხვა მდინარეებს რამდენი არ გვიძებნია, აი ესეთი იდეალური ადგილი საშეჯიბროდ ხას უსვავ, ფაქტიურად მეორე არ არის. შესაძლებელია რა თქმა უნდა შექმნა ესეთი მონაკვეთების, მაგრამ ეს რა თქმა უნდა უკვე დაკავშირებული არის ხო დიდხარჯებთან, რასაც ჯერჯერობით ჩვენ ასე ვთქვათ ვერ ვერევით, მაგრამ აუცილებლად ჩვენი მიზანი არის ის, რომ საქართველოში შეიქმნას 3-4 ასეთი საშეჯიბრო მონაკვეთი, რომელზეც უკვე საქართველოს თასის ეტაპებს დავგეგმავთ და წლის განმავლობაში ხო ჩავატარებთ ასე ვთქვათ სხვადასხვა მდინარეებზე ამ შეჯიბრებებს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით სტუმრობისთვის. დიდი მადლობა თქვენ. რო იწურება და გემშვიდობები ჩვენ ერთგულ რადიო მსმენელებო, მიბაძეთ ბატონ დავით კაცარავას იცხოვრეთ ჯანსაღი ცხოვრების წესი და უსმინოთ პირველ სამედიცინო რადიო MedFM-ს დროებით გემშვიდობებით. მომავალ ჯამარტობამდის.